გაუქმდება თუ არა საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთათვის გათვალისწინებული 45 ლარიანი დახმარება. ნაციონალურ მოძრაობაში დღეს სპეციალური განცხადებაც გაკეთდა. პარტიის წარმომადგენლები ამტკიცებდნენ, რომ მათ ხელში ჩაუვარდათ დევნილთა სამინისტროს პოლიტიკისა და ანალიტიკის დეპარტამენტის შესაბამისი დოკუმენტის პროექტი, სადაც აღნიშნულია, რომ სამინისტრო აპირებს დაწიოს შემოსავლის 1250 ლარიანი ზღვარი. ასევე დახმარება შეუწყდეს იმ პირებს, ვინც არ არიან დაბადებულები აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში და ასევე ვინც ქორწინებაში იმყოფებიან არადევნილებთან. მსგავსი ინფორმაცია დევნილებშიც გავრცელდა, თუმცა წყარო ამჯერად არ დასახელებულა. რას გეგმავს სამინისტრო ამ და სხვა კითხვებზე პასუხს თავად მინისტრ სოზარ სუბარისაგან მოვისმენთ. მოგესალმებით, ბატონო სოზარ. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ გადაცემაში მონაწილეობაზე დათანხმდით. პირველ რიგში, რამდენად რეალურია ინფორმაცია, რომ დევნილთა 45 ლარიანი დახმარება გარკვეული კატეგორიისათვის შეიძლება გაუქმდეს? ეხლა უკვე კითხვა სწორად იქნა დასმული მასში, როცა მანამდე რაც ითქვა იყო აბსოლუტური ტყუილი ყველაფერი, იმიტომ რომ იყო დაყარებული ნაციონალური მოძრაობის რაღაც ინსინუაციებზე. თუმცა იქაც კი რაღაცები საერთოდ ვერ ვიცანი, მაგალითად დევნილი, რომელიც არის დაქორწინებული არადევნილზე, მისი დახმარება თუ სტატუსი გაუგდეს, გავსი რამე არა თუ არ განხილულა, ბუნებაში არ არსებობს. მოდი, რადგანაც თქვენი წყარო და დღევანდ ზოგადად დღეს წყარო გახდა ნაციონალური მოძრაობა, ნაციონალური მოძრაობის პროგრამიდან წავიკითხავ რამდენიმე ამონარიც. ჯერ წავალ 2007 წლის სახელმწიფო სტრატეგიაზე დევნილთა მიმართ, რომელსაც 2008 წელს დაემატა შემდეგი დანარტი. ეს არის თავრობის დადგენილება, რომ ერთჯერადი ფულად უკაცრავად სხვა დოკუმენტი მაქვს, მე მგონი ამ შემთხვევაში ახ დევნილის სტატუსი არ იქნება დაკავშირებული ეკონომიკური დახმარების მიღებასთან. დევნილს ეკონომიკური დახმარება შეუწყდება, როდესაც ის ნებაყოფლობით მიიღებს საცხოვრებელს ან კომპენსაციას, ანუ უკვე მიღებული აქვს კომპენსაცია. ანუ ნაციონალური მოძრაობა აპირებდა შეეწყვიტა დახმარება იმ დევნილებისთვის, რომლებსაც ბინა ჰქონდათ სახელმწიფოსგან მიღებული ან შესაბამისი კომპენსაცია. ასე რომ ეს სახელმწიფო სტრატეგია მაშინ არ გატარებულა რეალობაში, არ აღსრულებულა? ამის შემდეგ ვერ გატარდა, იმიტომ რომ მოიხსენებათ ეს რომელი პერიოდი იყო, მის შემდგომ 5 თვეს არ იყო გასული, ამას დაემატა ეკონომიკური კრიზისი და იმ პერიოდში მიდიოდა მშენებლობები, ხოლო მოგვიანებით უკვე თვითონ ნაციონალური მოძრაობა შეექმნა საფრთხე ქართული ცნების გამოჩენით, ამიტომ ვერ მოასწრეს. მაგრამ ეს არ არის მთავარი, მთავარი არის ის, რომ ეს დღის წესრიგიდან მათ დღესაც არ გაუქრიათ. გასული წლის საარჩევნო სტრატეგიაში, საარჩევნო პროგრამაში უწერიათ შემდეგი, რომ უნდა მოხდეს დევნილის პოლიტიკური და სოციალური სტატუსის გამიჯნა. ანუ დევნილს რჩება პოლიტიკური სტატუსი ნაციონალების პროგრამის მიხედვით, როგორც დაბრუნების უფლება, მაგრამ მათ მოეხსნებათ სოციალური დახმარებები, რაც კაფიოდ იკითხება ქვემოთ. დევნილთა სოციალური დაცვა უნდა მოექცეს საერთო ეროვნულ პროგრამებში. ანუ საერთო ეროვნული პროგრამები რა გვაქვს? ჯანდაცვის სისტემა, სოციალური რა დაუცველთა დახმარების პროგრამები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ცალკე გამოყოფილად დევნილებისათვის ეს პროგრამა არ იქნება? დამამთავრებინეთ რა. და აღმოიფრო სამხრივ დღეს არსებული დისკრიმინაცია. ანუ ნაციონალების საარჩევნო პროგრამაში კაფიოდ იკვეთება, რომ ისინი აპირებდნენ აბსოლუტურად გაეუქმებინათ ეს 45 ლარი. არა მისი გაზრდა, არა მისი შემცირება, არამედ მისი გაუქმება და დევნილთა გადაყვანა საერთო ნაციონალურ სოციალურ პროგრამებში, რასაც ჩვენ არ გეგმავთ. რას გეგმავს სამინისტრო მაშინ? დიახ, მაგაც გეტყვით. ბუნებრივია, ჩვენ ვინარჩუნებთ დევნილის სტატუსს და ამას არ დაემუქრება არაფერი, მანამ სანამ არ მოხდება მათი ღირსეული დაბრუნება. თუმცა ამავდროულად უნდა აღმოიფხვრას ის უთანასწორობა, რომელიც არსებობს ამ დევნილთა დახმარების სისტემებში. მართლაც არაბუნებრივია და არალოგიკურია, როდესაც დახმარება შეიძლება იღებდეს ყველა ადამიანი, მიუხედავად იმისა, მას სჭირდება ეს დახმარება თუ არა. ეს არ უნდა იყოს პირდაპირ მიბმული სტატუსზე. წეღან მოვიყვანე მაგალითი მედიასთან შეხვედრის დროს 2013 წელს, როდესაც ამ რეფორმის პირველი ნაწილი გატარდა, აღმოჩენილი იქნა შემთხვევები, როდესაც თქვა ადამიანი, რომელსაც 3 მილიონი ჰქონდა წლიური შემოსავალი, ბიზნესმენი, მისი ოჯახის ყველა წევრი, თვითონ ეს ადამიანიც იღებდა ამ 45 ლარიან დახმარებას. ქონებას აგროვებდა ბატონო სოზარ? ბატონო? ქონებას აგროვებდა ალბათ. ხო და მე მგონი ქონება უნდა კი არ უნდა დავაგროვებინოთ ასეთ ადამიანებს, არამედ მათი ეს 45 ლარი უნდა გავანაწილოთ სხვა დევნილებზე, ხოლო როგორ განაწილდება ეს? ორჯერ 45 ლარს მიიღებს თუ ეს მოხმარდება ბინაქმშენებლობებს თუ მათი დასაქმების პროგრამებს, ამას ბუნებრივია ერთად გადაწყვეტს
ხელისუფლება და თვითონ დევნილი საზოგადოება. უშუალოდ დევანდელ განცხადებასთან დაკავშირებით 1250 ლარიანი ნიშნული, ესე ვთქვა, ლარიანი ზღვარი. ეს მართლა დაიწევს თუ მცდარი ინფორმაცია გავრცელებული? არა, ეს არის აბსოლუტურად მცდარი ინფორმაცია, თუმცა მართალი არის, რომ ეს საკითხიც განიხილებოდა. განიხილებოდა ისევ, როგორც ძალიან ბევრი სხვადასხვა საკითხი. 2003 წლიდან საერთაშორისო ორგანიზაციები, დონორები და მათთან ერთად ქართული არასამთავრობო სექტორი მკაფიოდ დაჟინებით და გარკვევით სვამდა საკითხს, რომ უნდა მოხდარიყო დევნილის დახმარებების ტრანსფორმაცია სტატუსზე მორგებული დახმარებიდან საჭიროებაზე, მორგებულ დახმარებაზე, რაც გულისხმობდა შემდეგს. და ესეც მკაფიოდ იყო ნათქვამი, რომ საერთოდ ყველა დევნილს უნდა შეწყვეტოდა დახმარება, აი როგორც ეს წერია საარჩევნო პროგრამაში, გასული წლის საარჩევნო პროგრამაში ნაციონალური მოძრაობის, და მხოლოდ იმ დევნილებს მიეღოთ სოციალური დახმარება, რომლებიც სოციალურად დაუცველები არიან. ანუ უნდა მომხდარიყო დევნილების სრული ინტეგრაცია ქართულ საზოგადოებაში. ჩვენ თავს ვიკავებთ ესეთი მკვეთრი მიდგომებისგან, თუმცა განხილვის დროს ესეც იყო განხილული, განხილული იყო ისიც, რომ ხوار მოხდეს დაწევა 1250 ლარიანი მიჯნის, თქვა 1000 ლარზე, იქ 700 ლარიც იყო შემოთავაზებული, 400 ლარიც იყო, ვარს ვამბობთ ამაზეც. იყო მეორე მიდგომა, რომ ხوار გავაკეთოთ ესე, რომ 1250 ლარი არის პიროვნებაზე მიბმული, მაგრამ არ ეხება ოჯახს. ხوار გავაკეთოთ, რომ ოჯახზე მივაბათთ, თქვა ეს განსაზღვრულიყო საარსებო მინიმუმით, თქვა, უმცირესი ეგ იყო და უდიდესი იყო 40000 ლარი, როცა აქ ოჯახს შემოსავალი. რატო იყო 40000 ლარი? იმიტომ, რომ დღეს საქართველოს ფინანსთა სამინისტრო ითვლის ყველა იმ ოჯახის შემოსავალს, რომელსაც აქვს 40000 ლარი ან მეტი, და ისინი იბეგრებიან ქონების გადასახადით. წლიური შემოსავალი დავაკონკრეტე. წლიური ბუნებრივია. ეს იყო ერთი ზედაზღვარი, ქვედაზღვარად იყო, რომ საარსებო მინიმუმი ოჯახის ყველა წევრზე გაანგარიშებ. ჩვენ ორივეზე ვარი ვთქვით, მაგრამ ისევ და ისევ განიხილება არაერთი მოდელი. ეხლა რომელ მოდელზე მოხდება შეჩერება, ეს იქნება ძალიან ფართო დისკუსიის, ფართო განხილვისაგანი. ბუნებრივია ამ განხილვებში სამინისტრო, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს იყო ნოემბრიდან მოყოლებული ხდება ამის განხილვა, და ეს იყო შეხვედრები ექსპერტებთან, შეხვედრები დონორებთან, შეხვედრები არასამთავრობო ორგანიზაციებთან. აი ეხლა ბოლო ეტაპი, ხო, მართლა დამავიწყდა, მე თქვა, ამ შეხვედრებში მონაწილეობდა სხვათა შორის აფხაზეთის დე ფაქტო დე იურე მთავრობის წარმომადგენელიც, მაგრამ ფართო დისკუსიები, როგორც აფხაზეთის მთავრობასთან, აფხაზეთის უმაღლეს საბჭოსთან, ცხინვალის ხელისუფლება დე ფაქტო დე იურე ხელისუფლებასთან, რომელიც თბილისშია, ისევე როგორც ხუთ სხვადასხვა თემის წარმომადგენლებთან, როგორც არის კოდორის, თიღვის, ერედვის და ასე შემდეგ, ჩვენ არ დაგვიწყია. ამას ვაპირებთ ამ სწორედ მეორე ეტაპზე. რამდენი ხანი გაგრძელდება, ბატონ სოზარ, ეს განხილვის პროცესი და რამდენ ხანში შემუშავდება ახალი სტრატეგია ან ახალი გადაწყვეტილებები ამ მიმართულებით? მე იმედი მაქვს, რომ ამას ძალიან მალე მოურჩები და ძალიან მალე დავამთავრებ, თუმცა ის, რომ ჩვენ მოურჩებით, ეს იქნება მხოლოდ ერთი ეტაპი. რეალური განხილვები დაიწყება იმის შემდეგ. რეალური განხილვები იქნება, ვთქვათ, როცა მთავრობაზე წარუადგენთ, რეალური განხილვები და დისკუსიები იქნება, როცა პარლამენტში გადავეს, იმიტომ რომ ეს გულისხმობს საკანონმდებლო ცვლილებებს სახელმწიფო სტრატეგიაში, უფრო სწორად გამოცხადებული სახელმწიფო სტრატეგიის განხორციელებას, და ბუნებრივი ამაზე იქნება პარლამენტში დებატები, არამხოლოდ უმრავლესობა უმცირესობის ფორმატში, არამედ თვითონ უმრავლესობის შიგნით ყველა დეპუტატი ექნება თავისი აზრის გამოხატვის საშუალება, და ბოლოს პარლამენტი მიიღებს იმ მოდელს, შეჯერდება იმ მოდელზე, რომელიც უკეთეს იქნება, რადგან სტრატეგია იქ ვახცენე ბარემ აქვეთქვი, რომ 2015 წლის სტრატეგიაში, რომელიც 2015 წლის თებერვალში იქნა მიღებული და 2015-16 წლებს მოიცავს, ჩვენ კაფიოდ გვიწერია, რომ ამ მოდელზე გადასვლას ვაპირებთ. ისევე როგორც საკმაოდ კაფიოდ ვილაპარაკე ამის შესახებ თქვენი ტელევიზიის ეთერში, ეს იყო 2016 წლის ნოემბერში. ამაზე ასევე ეს იყო ის პერიოდი, როცა ჩვენ უკვე დაწყებული მქონდა განხილვები ექსპერტებთან და არასამთავრობო სექტორთან და დონორებთან. სოციალური პროგრამები ახსენეთ თქვენ 2017 წლის პრიორიტეტებში, გარდა ამ დახმარებების თემას არ შევეხოთ, 2017 წლის პრიორიტეტები, თქვენი სამინისტროს სამუშაო პრიორიტეტები რა იქნება კიდევ? ბუნებრივია, თავი ჩვენი ამოცანა ეს არის საცხოვრებლით უზრუნველყოფა დევნილების, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დევნილი ცხოვრობს ისეთ ძიმე პირობებში, რომ იქ არა მხოლოდ ჰუმანიტარულ კატასტროფასთან გვაქვს საქმე ამ ოჯახების შემხედვარე, არამედ იქ ლაპარაკია იმაზე, რომ ვერ იქნება დაცული მაგალითად ჯანმრთელობის უფლება, იმიტომ რომ შეუძლებელია ჯანმრთელი ბავში გაიზარდოს იმ პირობებში. ვერ იქნება დაცული მათი განათლების უფლება, და სწორედ აი ამ
დევნილების დახმარებას ვაპირებთ ჩვენ. ამიტომ ჟურნალისტი როცა მიდის ასეთ პირობებში მყოფ დევნილთან და ეკითხება, რომ იცით რა, სახელმწიფო აპირებს, მოგიხსნათ თქვენ 45 ლარი და რა კომენტარს გააკეთებთ. ბუნებრივია მისი კომენტარი რაც იქნება, ის შოკშია, ვერ იჯერებს რომ სახელმწიფო ესე გაწირავს მას, მაგრამ ეს კითხვა არის თავიდანვე არასწორად დაცული. წეღან მე ხუმრობით ვთქვი, რომ რო ვკითხოთ, რომ აი კობა ნაყოფიას, რომელიც არის დევნილი, იმას მოეხსნება ეს დახმარება და თქვენ მოგხმარდებათ, აი ეს იქნება სწორად დასმული. ახლა კობა ნაყოფია ნუ მიწყეს, მე არც ვიცი მას აქვს თუ არა დევნილის სტატუსი, უბრალოდ დევნილია თვითონაც და მისი ოჯახიც. პირობითად ვამბობ, ანუ მე ამ შემთხვევაში ბიზნესმენის ან წარმატებული ადამიანის სინონიმად მოვიყვანე კობა ნაყოფია. და აი წეღან მაგალითი რო თქვი, კაც 3 მილიონი ქონდა წლიური შემოსავალი ყოველწლიურად და ის მაინც და მის ოჯახის ყველა წევრი იღებდა 45 ლარს, მსგავსი რამეები არ უნდა დაუშვათ და ცხადია, ზედა 3 მილიონი არ არის ზედა ზღვარი, ეს ზღვარი უნდა იყოს გაცილებით დაბლა. დიდი მადლობა. რას მოხმარდება? მოხმარდება ბინადშენებლობებს, მოხმარდება დევნილების სოციალური დაცვის გაუმჯობესებას და მესამე უაღრესად მნიშვნელოვანი თემა, რომელიც ჩვენ შარშან დავიწყეთ. მოხმარდება იმას, რომ დევნილებს გაუჩნდეთ საკუთარი შემოსავლები. დევნილი დადგეს ფეხზე და არ იყოს მუდმივად სახელმწიფოს დახმარების შემყურე, არ იყოს მუდმივად 45 ლარის შემყურე, პირიქით ის იყოს დიდარი წელში გამართული და იქით იყოს ბიუჯეტში კაგებ ფულის შემტანი და დამსაქმებელი სხვა ადამიანებს. აი ეს არის ჩვენი მიზანი და ამას მოხმარდება. წარმატებას გისურვებთ ამ რეფორმაში. სოზერ სუბარი პასუხობდა კონტაქტის კითხვებს პირდაპირ ეთერში. ნანო გძობთ გამოშვებას.